deputatat viqavit, davtakhmebodit imas, rasats isini itkhovden, rom prezidentis ai es ragats randomime tviani upleba, ro daitkhovs tavroba, am uplebaze migvetsa khma, ro es upleba institutsiurat prezidents agar darches. Tumtsa vimeoreb, rom isini am konstitutsiit moviden tavrobashi, am konstitutsias etakhmebodden, rotsa iqriden kenchashan oktobershi. Ეს იყო თამაშის წესები თავიდან დადგენილი და როცა უკვე თამაშის წესები გზაში ცვლი, ეს თავისთავად არის დემოკრატიის წინააღმდეგ განხორციელებული ქმედება. Მაგრამ რეალურად ეს ცვლილებები არის ბევრად უფრო ძიმე, ვიდრე ბოლოს შემდეგ რამდენიმე თვეში პრეზიდენტის უფლებამოსილების, ეფემერული უფლებამოსილების, ასევე ჩემთვის პრინციპში დიდი მნიშვნელობის არ მქონე შეზღუდვა. Პირველი რაც მათ უნდათ საქართველოს პარლამენტის გადმოტანა ქუთაისიდან თბილისში. Მე ამას კატეგორიულად არ ვეთანხმები და უმცირესობის ყველა პასუხისმგებელი წევრი ამას არ ეთანხმება. Ეს არის თავარი ჩვენი პირველი განსხვავება საქართველოს თავრობასთან. Მათი мотиваცია პარლამენტის გადმოტანის თბილისში მათ კარგად გახმოვანეს, რომ მათ უნდა თავრობას უნდა კარგად აკონტროლოს პარლამენტი. Როდესაც მე და ჩემი მეგობრები წინა საპარლამენტო უმრავლესობა გამოვიდა ინიციატივით, რომ პარლამენტი იყოს ქუთაისში, თავარი мотиваცია ამის იყო სწორედ ეს, რომ თავრობა უნდა იყოს ცალკე, პარლამენტი უნდა იყოს ძლიერი და არ იყოს თავრობის წრეხის ქვეშ, პარლამენტმა უნდა იყოს ბევრი ბერკეტი ხელში, ხალხი უნდა იყოს ფართო წარმოდგენილი პარლამენტში, პარლამენტი უნდა იყოს საქართველოს გეოგრაფიულ ცენტრში, დასავლეთ საქართველოს უნდა ჰქონდეს ასევე თავისი პოლიტიკური მნიშვნელოვანი მიზიდულობის ცენტრი, რათა განვითარდეს, რათა წელში გაიმართოს, რათა ჩვენი მტრის ოცნება, რომ ისევ საქართველოს შეზღუდოს წიფლისკაი გუბერნიამდე, ერთი ჩემი კოლეგის ციტატა რო ვიხმარო, ეს აღარასდროს არავინ განახორციელოს. Პირველი მთავარი რაზეც დღეს იბძვიან. Კიდევ ერთხელ ვუმეორებ, ჩვენ ვეთანხმებით და ვაძლევთ ხმას პრეზიდენტის ამ უფლების შეზღუდვას. ეს არ არის და საზოგადოება შეყავთ, ცდილობენ შეიყვანონ შეცდომაში. Პირველი ჩვენი მთავარი განსხვავება, რასაც ჩვენ არ ვეთანხმებით, არის პარლამენტის ქუთაისიდან წამოღება. Და მასი მისი თავრობის ქვეშ მოქცევა, მათ შორის ფიზიკური კონტროლის ქვეშ, როგორც მათ ეს განაცხადეს. Მეორე, რასაც ჩვენ არ ვეთანხმებით, რასაც უმცირესობა არ ეთანხმება და მე არ ვეთანხმები როგორც პრეზიდენტი, ეს არის ახალი ინიციატივა, რომ პირდაპირ საპრეზიდენტო არჩევნები საქართველოში გაუქმდეს. ამისთვის უნდათ მათ უმრავლესობა. Და ეს მათ დროზე ადრე ამას წინათ გაახმაურეს. ამისთვის მიდის დღეს ბრძოლა, რომ შემდეგი არჩევნები საქართველოში, უახლოესი არჩევნები აღარ გაიმართოს. Ეს არ იყო ის კონსტიტუციური თამაშის წესი, რომლითაც წინა არჩევნები გაიმართა. არჩევნები გაიმართა ისე, რომ პერიოდული არჩევნებით ხალხ შეიძლება თუ არ მოეწონა სამთავრობო კურსი, პრეზიდენტად აირჩიოს სხვა, მერე თუ არ მოეწონა არც პრეზიდენტ მთავრობა ადგილობრივ მმართველობაში აირჩიოს სხვა და ასე საქართველოს უფასოვანი დემოკრატია ჩამოყალიბდეს.